ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ძაღლი მოდიოდეს ხელზე. ესე იგი, ეს არის სავარჯიშო. ნუ სლენგზე ამას ქვია ტაჩლადონ. ესე იგი, ამისი სტრუქტურა რაში არის? ძაღლი ცხვირს უნდა ახებდეს ხელის ზურგს და როგორც კი ხელი ზურგზე იგრძნობს სისველეს, ხელის გული ტრიალდება და ეძლევა ძაღლს კორმი, ანუ გრანული. კიდევ ერთხელ, 1 2. 1 2. ეს არის პირველი ეტაპი, საწყისი ეტაპი. 1 2. გამოუცდელი ძაღლის შემთხვევაში აკეთებ ერთჯერადად. ტაჩ და პირდაპირ გრანული. ტაჩ და გრანული. ტაჩ გრანული. შემდეგ ხელის კონფიგურაცია იცვლება, აი ამის ნაცვლად ვაკეთებთ უკვე შემდეგნაირად. ტაჩ და მეოთხედ ბრუნი. კიდევ ერთხელ. ტაჩ, ტაჩ, ტაჩ და გრანული. ტაჩ. მოდი. ტაჩ, ტაჩ და გრანული. ეს არის უკვე სამ კომპონენტიანი, სამ კომბინაციანი უბრალოდ.